არა, გასაგებია, შეიძლება გარისკო და ბანკს არ მოუნდეს გარისკო რა. ბანკში რისკი აქვს ვთქვათ 27-ით და ნუ გასაგებია სხვანაირი ტიპის რისკია. ბანკი მოგებაში არ მონაწილეობს, შესაბამისად რისკს იზიარებს იგივეს. ხო ესეა? ცოტა ნაკლებს არა, ნუ რისკი არის რა თქმა უნდა. ივანიშვილის ეს სიტყვები ივანიშვილისვე წინააღმდეგ 9 წლის შემდეგ ამუშავდა. შაბათის ეთერმა მოიპოვა ქართველი ოლიგარქისა და მისი მილიარდების ყოფილი მმართველის გიორგი ბაჩიაშვილის სატელეფონო საუბრის ჩანაწერი. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ბიძინა, ცუდ დროს ვერ გიტეკავთ. არა, კარგია. ეს 11 წუთიანი აუდიოფაილი ადასტურებს, რომ ივანიშვილის საჩივარიც და პროკურატურის ბრალდებაც მხოლოდ გამოგონილ ფაქტებს ეყრდნობა. მიტაცებულ სახელმწიფოში კი ოლიგარქი პროკურატურას მხოლოდ პირადი შურისძიებისთვის იყენებს. ივანიშვილი ზუსტად აწარმოებს გამოძალვას, ეს არის გამოძალვის და შურისძიების ოპერაცია, რაც ხდება. ჩართული ყავს პროკურორიც, ეროვნული ბანკიც, სამხარაულის ბიუროც, მოსამართლეც სავარაუდოდ. მას გონია, რომ რაღაც წნეხის ვითომ და გაზრდის შედეგად მე რაღაც დათმობებზე წავალ. გამორიცხულია. ყველა პროცესი მისთვის იქნება კიდევ უფრო მტკივნეული, ვიდრე ის პროცესები, რაც ჩაატარეს. იმიტომ რომ ახლა ხდება ნამდვილი გაშიშვლება უკვე მთელი ივანიშვილის ბუნების, რა არის ეს ადამიანი. ყველაფერი 9 წლის წინ, 2015 წლის 30 ივნისს დაიწყო, როდესაც დილით შავი ზღვის სანაპიროზე მდებარე რეზიდენციაში მყოფ ბიძინა ივანიშვილს თბილისიდან მისი მილიარდების მმართველმა გიორგი ბაჩიაშვილმა პირადი თხოვნით დაულეკა. ივანიშვილის ქართუ ბანკის მმართველი ნატო ხაინდრავა სესხის გაცემას უჯანჯლებს და ბაჩიაშვილი ოლიგარქს ჩარევას თხოვს. ნატოს შევხვდი მე დღეს დილით. ხო. ხო და სესხზე რაღაც დალაპარაკეთ ბატონ ბიძინასო რო. ხო, ნატოს უნდა რომ მე როგორც აქციონერმა მისცე გარანტია, ეგეთი არ ყოფილა წინა ხო. კი, ანუ არასტანდარტული რატო არის რომ უძრავი ქონება რო არ იდება. ანუ მე ვყიდულობ 6.5 მილიონი დოლარის კონტრაქტს, რომელიც არის ნუ ფასიანი ქაღალდი პრინციპში. 1.5 მილიონს ჩემს და ნახევარი ხუთი ბანკიდან. ანუ აი 30% არის ჩემი ეკვიტი თანამონაწილეობა. საუბრის შინაარსიდან ირკვევა, რომ ბაჩიაშვილს 6 500 000 დოლარის ღირებულების კრიპტოვალუტის შეძენა უნდა. მილიონნახევარი პირადად აქვს. სარფიანი გარიგების გასაფორმებლად კი ბანკიდან 5 მილიონი დოლარის ოდენობის სესხის დამატება სჭირდება. ივანიშვილს ის დეტალურად უხსნის, რომ მისი შესყიდული კრიპტოვალუტა რომც გაუფასურდეს, საქმეში ჩადებული საკუთარი მილიონნახევრიდან მიღებული მოგებით ბანკის სესხის დაფარვას მაინც უპრობლემოდ შეძლებს. ამ კონტრაქტის მიხედვით ერთ წელიწადში ვიღებ 30%-ით მეტს. ხო, ანუ 30%-ით შენ უკვე წინასწარ კონტრაქტი გაქვს იმ კომპანიისგან. აბა რა, კი. მაგრამ ეგ კომპანიას ბანკის ის არ არის ვთქვათ გარანტია, ეგეც არ არის ესეთი კომპანია ვთქვათ, რომ გარანტია იყოს. ნუ დიდი კომპანია. 30%-ით მეტ იღებ, მაგრამ მანამდე მოხდა არ გავიდა ერთ ფასი წამოვიდა ვთქვათ, რამდენიმე თვეში რაღაც დონეზე 20%-ით დავარდა, ანუ 30. 60 უნდა დავარდეს, რომ მე მარტო ბანკი დავფარო და ჩემი ფული რაც 50 ბოდიში. რომ მარტო ბანკი გავისტუმრო და ჩემი დავკარგო. ბაჩიაშვილი ივანიშვილს უხსნის, რომ მისთვის სესხის მიცემა ბანკისთვის სარისკო არ იქნება. ივანიშვილმა კი, რომელიც ახლა ირწმუნება, რომ ბაჩიაშვილისთვის სესხი არ მიუცია და მასთან ბიზნესის წილში შევიდა, ბოლომდე ისიც კი არ იცის, რას ყიდულობს ბაჩიაშვილი და საერთოდ რა არის კრიპტოვალუტის ბიზნესი. ყიდულობს ამას, რა ქვია მაგას. რაც ეძახი მაგას შენა იმას. ბიტკოინს ყიდულობს. და ეგრევე გაძლევს მაგ ბიტკოინებს ეს რაოდენობას ეგრევე. ნუ ყოველდღიურად თანაბრად გამოდის. არა, როგორ აფორმებ მეთქი ამ გარანტიას, ეს მაინტერესებს პრინციპი გარანტიის ბანკის ამ კონტრაქტიდან მთელი cash flow მოდის ამ კომპანიაზე და ეს კომპანია თვითონ, ანუ ანგარიში აქვს ბანკში. მე ფულში ვახურდავებ ეგრევე, რომ ის რისკი არ ავიღო. ნუ ხო ლიკვიდური არ არის, როგორ ახურდავებ შენ მაგას? დღეში 200 მილიონი არის ლიკვიდობა ბიტკოინის. რამდენია დღეში? დღეში? 200 მილიონი დღეში, კი. ეგეთი ბრონვა აქვს დღეში 200 მილიონი? კი. ეგ უკვე სერიოზული კომპანიაა. როგორც კი ივანიშვილს დღეში 200 მილიონის ბრუნვა ესმის, განწყობა ეცვლება. ბაჩიაშვილს მაშინვე ეუბნება, რომ მისი ბანკის მმართველს ნატო ხაინდრავას კიდევ ერთხელ აუხსნას, რისთვის სჭირდება ფული. ეგ ნატოს დაუხსენი შენ ყველაფერი? აი ბრუნვები აღარ აუხსენი, რომ მე მაინც არ ვიციო და так, როგორ უთხრა ეხლა ნატოს რო დავაწვავ მე მინდა. აბა ერთი ის გაიარე შენ კიდევ რა. ეს აუხსენე მთლიანად ეგ პროცესი რო გაიგოს ნატომ რა არის ეგ ბიტკოინი რო აიღეთ. კი, რაღაც ერთ ნახევარ საათი მოთხოვეთ რო დავალაგო მაგას ეგ ბიტკოინი რო აუხსნა რა არის. ჩანაწერში ცხადად და არაერთხელ ისმის, რომ ბაჩიაშვილი ივანიშვილს სესხის მიცემას თხოვს. იმასაც ეუბნება, რომ მთელი მისი ფული, რაც კი აქამდე უშოვია, სწორედ ამ ბიზნესში აქვს დაბანდებული. ბატონო ბიძინა, ეხლა მე აი ჩემ, რა ვიცი, პრინციპში მთელი ლიკვიდური ფული რაც გამაჩნია, ეგ არის მეტი არც არაფერი არ გამაბადია და არა, გასაგებია, შეიძლება გარისკო და ბანკს არ მოუნდეს გარისკო ახლა. ხო, თუ ვთქვათ, გამოვა ეგ მთელი ბანკის ენაზე ხა, ბანკის არის ჩვეულებრივი პროცენტი. შემიძლია პროცენტი მაღალი მივცე, როცა გამოვა, ანუ მას შემიძლია გავაკეთო. ბანკი მოგებაში არ მონაწილეობს, შესაბამისად რისკს იზიარებს იგივეს. ეს არის მთავარი ფრაზა. ივანიშვილი აქ თავად და გარკვევით ამბობს, რომ ბანკი მოგებაში არ მონაწილეობს. ანუ მოგებაც და წაგებაც ბაჩიაშვილის პასუხისმგებლობაა. თუ ბიტკოინების ბიზნესიდან ბაჩიაშვილი დიდ ფულს იშოვის, ეს მისი მოგებაა. თუ წააგებს, ამ შემთხვევაში ზარალი ბანკს თავად უნდა აუნასხაულოს. ოლიგარქი მისი ბიზნესების მართვას ევაჭრება, რამდენად მისცემს სესხს საკუთარი ბანკიდან. ბაჩიაშვილს ფული ძალიან სჭირდება, ამიტომ მზად არის სესხი დოლარში წლიურ 15%-ადაც კი აიღოს. ბანკმა რისკში თუ მონაწილეობა მიიღო, მოგებაში ცოტა ჩავონაწილე და ეგ იქნება რა. მივცემ, არ არის პრობლემა კაცო, მაგას რა არის. რაღაც უნდა ქონდეს. აი დაუშვათ რო იყოს მაშინ დაუშვათ სტავკა იყოს 10% სიტყვაზე და თუ ისა ბოლოში რო დაიფარება კიდე 5%-ს მივცემ, რო 15 გავხადე. ეხლა როგორია საბაზრო პროცენტი? არ ვიცი, რა არის საბაზრო ხო? არ ვიცი, გააჩნია. ჩანაწერის მიხედვით ბაჩიაშვილის შეთავაზებაა, რომ სესხს ქართუბანკიდან 10%-ში აიღებს და როგორც ივანიშვილმა დაუდგინა, კიდევ ცოტას, ანუ 5%-ს წაუმატებს. ეს შეთავაზება ოლიგარქისთვის მომხიბვლელი აღმოჩნდა. აბა ნატოსთან ეხლა მოახერხე შენ დღეს კიდევ ერთი შეხვედრა. დაულაგო და მერე იქიდან დამირიგეთ ორივე ერთად მაინც ან ცალკე დამირიგოს. კი ბატონო. რომ მოდი არ გამოვიდეს რა. ხო, გაქცა უცებად. თუ ზედმეტი რისკებია რაღაცა რა იცის ის გაჩვენე შენც აბა, იქნებ შენც კი დაგაფიქრებს, ხო? მხრიდან რომ მოვილაპარაკეთ რომ აგეწია მეორე ფონდის მხრიდან? რომელი ფონდის მხრიდან? შენ თანაინვესტორის ფონდს ხო აქვს, მაგრამ გაგვეზარდა ხო, მაგრამ მე თანაინვესტორების ფონდთან ჩემი ლიჩნით არ შეიძლება ამას არ გამოვა. სატელეფონო საუბრის ჩანაწერს თავად მოусმინეთ. აქ საუბარია ქართუბანკიდან ბაჩიაშვილისთვის მხოლოდ და მხოლოდ სესხის გაცემაზე. არადა საჩივარში, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს პროკურატურაში 2023 წლის 23 მარტს შეიტანა, ამბობს, რომ ბაჩიაშვილმა მას კრიპტოვალუტის ბიზნესში ფულის ჩადება და პარტნიორობა შესთავაზა. რომ ბიზნეს იდეა მოეწონა და საკუთარი ბანკის მმართველს ნატო ხაინდრავას ამ ბიზნესში ივანიშვილის თანამონაწილეობის სანაცვლოდ 5 მილიონის გადარიცხვა დაავალა, რაც ცალსახად ტყუილია. შაბათის ეთერის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული ჩანაწერით დგინდება ისიც, რომ ოლიგარქის ბიზნესების მმართველს ივანიშვილთან საუბრისას ბიტკოინების შესაძენად საჭირო ფულის ნაწილი უკვე გადარიცხული ჰქონდა და სარფიანი გარიგების გასაფორმებლად დამატებითი თანხა კრედიტის სახით სჭირდებოდა. მოწერილი გაქვს ხელი? მე 700,000 უკვე გადაურიცხე. აა, უკვე იქ გადაურიცხე 700,000, უკვე პროცესი დაიწყე შენა. კი, იმიტომ რომ მე სიმართლე გითხრათ, მე ანუ წინა კვირაში სამშაბათს რო ვუთხარით ნატოს, რომ გადაამოწმეთ ხო ბატონ ბიძინასთან ხო და რო დავიწყეთ ეს ნუ გაფორმება და მუშაობა. დღეს დამირეკა მე მაგან. ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტი, რომ ამავე დღეს ქართუბანკის საკრედიტო კომიტეტმა გიორგი ბაჩიაშვილისთვის სესხის დამტკიცების გადაწყვეტილება მიიღო. დოკუმენტს ხელს ნატო ხაინდრავა და დავით მაციკაშვილიც აწერენ. პროკურორი და ივანიშვილის ადვოკატი, როგორც ივანიშვილი, იტყუებიან და აგერ პირდაპირ არის დოკუმენტური მტკიცებულება. ბანკმა ჩემი და ივანიშვილის საუბრის შემდეგ სულ რამოდენიმე საათში დამიმტკიცა სესხი. ბაჩიაშვილის ეს ნაამბობი დოკუმენტით დასტურდება. 30 ივლისს, ანუ ივანიშვილისა და ბაჩიაშვილის საუბრის შემდეგ ბანკი სესხს გასცემს. სხვა ზარი ჩემ ტელეფონის და მის ტელეფონს შორის არ გახორციელებულა. როდესაც ბიძინა ივანიშვილს ბაჩიაშვილის წინააღმდეგ პროკურატურაში სარჩელი შეჰქონდა, ის ვერც კი დაუშვებდა, რომ გამოჩნდებოდა მისი ფარული აუდიო ჩანაწერი, რომელიც გამოძიებისთვის შეთავაზებულ ვერსიას თავდაყირა აყენებდა. ივანიშვილისთვის ეს ისეთი შოკის მომგვრელი ამბავი იყო, რომ აუდიო ჩანაწერის გასაქარწყლებლად საქმეში სასწრაფოდ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ჩართვის გადაწყვეტილება მიიღო. გარკვეული იმპულსები, რაც ესე ექსპერტის ყურით და თვალით, ესე ვთქვათ, არ მოგვეწონა. სახელმწიფო ექსპერტიზის ბიუროს თანამშრომელი ასმათ მატუშევსკაია სასამართლო დარბაზში 17 თებერვალს მიიყვანეს. ის ცდილობდა სასამართლო დაერწმუნებინა, რომ ბიძინა ივანიშვილისა და ბაჩიაშვილის საუბრის ჩანაწერი მონტაჟია და მისი ავთენტიკურობა მოსამართლემ სადავოდ უნდა მიიჩნიოს. თქვენი პროფესიონალიზმის მიმართ აქამდეც კითხვის ნიშნები დასმულა, მათ შორის სხვა საქმეებთან დაკავშირებით. ამიტომ ასმათ მატუშევსკაიამ სასამართლო დარბაზში ყველაფერი ეჭვის ქვეშ დააყენა. ვვარაუდობ, შესაძლოა, ექსპერტის ყურით შეუსაბამოდ მომეჩვენა. არ ვიცი ორი კაცი ლაპარაკობს თუ მეტი. ეს დაკითხვის დროს ექსპერტის მიერ ნათქვამი ფრაზების მცირე ნაწილია. თავიდანვე ცხადი იყო, არაერთ სკანდალურ საქმეზე საეჭვო დასკვნების ავტორი მატუშევსკაია რა შედეგსაც დადებდა. რადგან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ხარისხის კონტროლის სამსახურს ამავე დროს მთავარი პროკურორის გიორგი გაბიტაშვილის და ბელა გაბიტაშვილი ხელმძღვანელობს. კითხვა, როდის იქნა შექმნილი აუდიო ფაილი, რაზეც ქართულმა ექსპერტიზამ პასუხი ვერ გასცა, როდის და რა მოწყობილობით, ხოლო გერმანული ექსპერტიზი დადგინდა, რომ ეს იყო სმარტფონი და შექმნის თარიღი იყო 2015 წელი. ბაჩიაშვილის დაცვის მხარემ ფარული აუდიო ჩანაწერი ალტერნატიული ფონოსკოპიური ექსპერტიზისთვის გერმანიაში 16 იანვარს გაგზავნა. კომპიუტერული ანალიზი ჩაუტარდა CD დისკს და მეხსიერების ბარათს. დასკვნა, რომელზეც 28 დღე მუშაობდნენ თბილისში, 4 დღის წინ 18 თებერვალს ჩამოვიდა. სასამართლო ექსპერტის ნიკო მიულერის ხელმოწერილი 35 გვერდიანი დოკუმენტი სრულად ეწინააღმდეგება სამხარაულის ექსპერტის ვარაუდს, რომ თითქოს ჩანაწერში მონტაჟის კვალი 144 ეპიზოდში აღინიშნებოდა. ავტორიტეტული ორგანიზაციის ექსპერტმა დაადგინა ფაილის შექმნის თარიღი და მოსაუბრეების ვინაობაც. 11 წუთიან ჩანაწერში 144 ხარვეზი რო აღმოაჩინო, გამოდის, რომ საუბარი არ ყოფილა. გერმანელ ექსპერტს ხო არ შეუსწავლია მაგალითად სამხარაულის ექსპერტის ისა მეთოდები და როგორ გამოიკვლია. მან თავისი მეთოდით გამოიკვლია და თავისით შეაფასა ის ჩანაწერი და თავისი დასკვნა დადო და ის გამორიცხავს ამ იმებს. მე არ ვიცი რა დაასაბუთა სამხარაულის ექსპერტიზამ. აქ უყურებ, რომ დასაბუთებულია. ივანიშვილი ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ ვინმე მის ფარულ ჩაწერას გაბედავდა. მისივე სიტყვები კი საკუთარი თავის წინააღმდეგ მთავარ მტკიცებულებებად ექცეოდა. სავარაუდოდ ამიტომ გადაწყვიტა მეორე დაკითხვისას ჩვენებაში თავი შანტაჟის მსხვერპლად გამოეცხადებინა. პროკურატურასთან იმის მტკიცება დაიწყო, რომ მას შემდეგ, რაც ბაჩიაშვილის მაქინაციებს დიდი ხნის წინ მიაგნო, მისივე მილიარდების მართველი მას ემუქრებოდა. კომუნიკაციისას მან განმიცხადა, რომ თუ მე არ დავივიწყებ ბიტკოინების თემას, ის ჩემს საწინააღმდეგო ჩვენებას მისცემდა სინგაპურის სასამართლოში და დამინგრევდა საქმეს. ივანიშვილი ახლა პანიკურ შიშებშია. რადგან არ იცის მისი მილიარდების ყოფილ მმართველს და მასთან ახლოს მყოფ ადამიანს კიდევ რა მტკიცებულება ექნება მის წინააღმდეგ. ამიტომ პროკურატურას ჩვენება შეეუბნება, რომ ბაჩიაშვილისგან ჰქონდა დავალებული ტელეფონზე საუბრის დროს ყოველთვის ეთქვა, რომ ეს იყო სესხი და არა ინვესტიცია. ანუ, უნდა დავიჯეროთ, რომ ქვეყნის არაფორმალური მმართველი, რომლის ერთი სატელეფონო ზარითაც ქვეყანა იმართება, ბაჩიაშვილის შიშით ტელეფონზე მხოლოდ იმას ლაპარაკობდა, რასაც მისი მილიარდების მმართველი ეტყოდა. მიუხედავად იმისა, რომ ბაჩიაშვილის მხრიდან ამგვარი შანტაჟის ენით საუბარი ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო, იძულებული ვიყავი მისთვის მეთქვა, რომ მან გაიმარჯვა და ბიტკოინების დაბრუნებაზე არ მექნებოდა მასთან პრეტენზია. ივანიშვილი პროკურატურას ფაქტობრივად იმას უმტკიცებს, რომ გიორგი ბაჩიაშვილი აშანტაჟებდა, შეშინებული კი მასთან საქმიან ურთიერთობას მაინც აგრძელებდა. ოლიგარქი ირწმუნება, რომ ბაჩიაშვილმა მისი ბევრი მილიონი წაიღო. ამერიკაში ცხოვრობდა, თან იცოდა, რომ ოლიგარქი გადაკიდებული ჰყავდა ციხით ემუქრებოდა და ამ ფონზე მაინც თბილისში ჩამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ აბსურდულად გამოიყურება, ბიძინა ივანიშვილის ეს ვერსია საქმეში დევს. გააკეთა თავისი პირველი ჩვენების რევიზია. სხვა გზა არ რჩებოდა, უბრალოდ რაღაც უნდა მოეფიქრებინა და პირდაპირ შეთხზა ისტორია, რომელიც მოარგო ამ თავის დამახინჯებულ ფაქტებს, მაგრამ არც ერთი მტკიცებულება კიდევ ერთხელ ვამბობ, აი შეგვიძლია აბზაც-აბზაც გავიაროთ მისი მეორე ჩვენება და ვერც ერთ ეპიზოდს ვერ დაამტკიცებს. პროკურატურისთვის ამ საქმეში სარწმუნო არც აუდიო ჩანაწერია, არც დოკუმენტი და არც სხვა მტკიცებულება. პროკურორ მიხეილ სადრაძისთვის, როგორც ჩანს, სანდო მხოლოდ ივანიშვილის სიტყვებია. მე ამ ფორმატში ურთიერთობა არ როგორ ფორმატში? აი როგორ ფორმატში მოგწონთ თქვენ? ძალიან მარტივად. აი როგორ? ყველასთან ერთად? რატო? ეს რაღაცა ქართული ოცნების ნარატივია ბოლო და თქვენც აითვისეთ კარგად? არასერიოზულია. კი, საერთოდ არ არის არასერიოზული, რა მნიშვნელობა აქვს ვისთან ერთად მომცემთ კომენტარს? პროკურორ სადრაძეს ოცნების ხელისუფლებისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საქმეებს ანდობენ. სადრაძემ აიღო საკუთარ თავზე ივანიშვილის საქმის წაყვანაც სასამართლოში. ახლა მას ვეკითხებით, გერმანული ექსპერტიზის შემდეგ, რომელმაც ივანიშვილისა და ბაჩიაშვილის საუბრის ნამდვილობა დაადასტურა, რა რჩებათ საქმეში? ექსპერტიზის დასკვნაც რომ სრულიად სხვა რამეზე საუბრობს და თქვენი ექსპერტი სხვა რამეს ამბობდა. პროკურორი სადრაძე შაბათის ეთერის შეკითხვებს თავს ავტომობილში აფარებს. მასთან კიდევ რამდენიმე საკითხის დაზუსტება გვინდა. მაგალითად იმის, რატომ შეცვალა ბიძინა ივანიშვილმა პირველი ჩვენება აუდიო ჩანაწერის გასაჯაროების შემდეგ. რაც ივანიშვილს ეხება, ყველა თემა ახალგაზრდა პროკურორისთვის ტაბუდადებულია. რატომ შეცვალა ბიძინა ივანიშვილმა ჩვენებები? პირველ და მეორე ჩვენებებს შორის რატომ არის ასეთი დიდი სხვაობა? ჩვენ ორივე დოკუმენტი მოვიპოვეთ. მეორე ჩვენებაში ივანიშვილი ბევრ რამეს ცვლის, რადგან როდესაც ბაჩიაშვილს უჩილა და გამომძიებელმა გამოკითხა, მაშინ არ იცოდა, რომ გიორგი ბაჩიაშვილს მასთან საუბრის ჩანაწერი ჰქონდა. ეს ჩანაწერი კი მილიარდერის ვერსიას ფაქტობრივად აცამტვერებს. მას აქვს საშიშროება, რომ შეიძლება სხვა ჩანაწერებიც იყოს ჩემსა და მეს შორის ნასაუბრები. შეცვლილ ჩვენებაში ივანიშვილი წერს, რომ გასაჯაროებული სატელეფონო საუბრით ბაჩიაშვილთან შეთანხმება არ დაუსრულებია, რომ ამ საუბრის შემდგომ კომუნიკაცია ისევ შედგა. მართალია თუ იტყუება ოლიგარქი? ჩვენ გავიცანით მობილური კავშირის კომპანიიდან ამოღებულ გიორგი ბაჩიაშვილის სატელეფონო ნომრის ამონაწერს. ბაჩიაშვილთან შემომავალი და მისგან გამავალი ზარების სიაში ჩვენ ვერ ვიპოვეთ ჩანაწერი, რომ 30 ივლისის, ანუ სესხის გაცემაზე საუბრის შემდეგ, სესხის გაცემამდე ივანიშვილსა და ბაჩიაშვილს შორის კომუნიკაცია კიდევ შემდგარიყო. ის ამბობს, რომ მინიმუმ სამი საუბარი უნდა შედგარიყო ჩემსა და მას შორის, როდესაც პირველში მან უარი მითხრა ამ სესხის აღებაზე, შემდგომ მეორეჯერ როდესაც მე ვთხოვე მას ინვესტორად შემოსვლა და მეორეჯერ უარი მივიღე და მესამეჯერ უკვე ვითომ და გამოუვალ მდგომარეობაში ჩავარდნილი, როდესაც მივუბრუნდი, შემდგომ უკვე ის დამთანხმდა. ანუ ამის განხორციელება შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ივანიშვილი იმ დროს იმყოფებოდა ურეგში, მე ვიმყოფებოდი თბილისში. შესაბამისად ივანიშვილი ამას უბრალოდ იტყუება და იგონებს. ბიძინა ივანიშვილის სასარგებლოდ ჩვენება სასამართლოს უკვე მისცა ქართუბანკის მაშინდელმა მმართველმა და ოლიგარქის ნდობით აღჭურვილმა ნატო ხაინდრავამაც. ხაინდრავა სასამართლო დარბაზში ბუნებრივია მილიარდერთან წინასწარ გავლილი პოზიციით მივიდა. თუმცა ქალბატონ ნატოს ჩვენებაში მაინც გაეპარა ერთი ისეთი დეტალი, რომელიც ბრალდების მხარის ვერსიას ეწინააღმდეგება. ჩემთვის ცნობილია, რომ გიორგი ბაჩიაშვილის მიერ კონტროლირებადი კომპანიის სასარგებლოდ სესხის სახით ჩარიცხული თანხა 5 მილიონი დოლარის ოდენობით სრულად გადაირიცხა მაინინგის ხელშეკრულებაში მითითებული კომპანიის სასარგებლოდ. როდესაც ნატო ხაინდრავა საუბრობს გიორგი ბაჩიაშვილის კონტროლირებად კომპანიაზე, გულისხმობს Mission Gate Incorporations. არადა ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი თემურ წიქვაძე ბრალმდებელ პროკურორთან ერთად მოსამართლეს არწმუნებდა, რომ ბაჩიაშვილს ამ კომპანიასთან კავშირი არ აქვს. მინდა გაჩვენოთ დოკუმენტი. თქვენ ამბობდით წინა სხდომაზე, რომ გიორგი ბაჩიაშვილს არ ეკუთვნოდა ეს კომპანია. ეს არის მტკიცებულება, რომ ნამდვილად გიორგი ბაჩიაშვილს ეკუთვნოდა. შეგიძლიათ გაიცნოთ. რა სიტყვით? ნახეთ, პირველი. განზრახ შეიყვანეთ შეცდომაში სასამართლო, ხო? თავს შევიკავებდი, იმიტომ რომ პირველი ამ კომპანიის სასამართლოს არ შეგიკავებიათ თავი, როდესაც ამ დოკუმენტზე საუბრობდით. ამ კომპანიის სარეგისტრაციო დოკუმენტაცია წარდგენილი აქვს თავად გიორგი ბაჩიაშვილს. ეს არ არის საქმეში ეს დოკუმენტი. მე გაჩვენებთ სხვა დოკუმენტს, რომელიც ადასტურებს იმას, რა დოკუმენტს მაჩვენებთ. ხო და დახედეთ, ბატონო მიხეილ. არ ვიცი რა დოკუმენტს მაჩვენებთ და რატომ არ გინდათ შეხედოთ? მიხეილ სადრაძესთან მტკიცებულებებით მივედით. დოკუმენტით, რომელიც ადასტურებს, რომ გიორგი ბაჩიაშვილს ნამდვილად აქვს კავშირი ქართუდან გადარიცხული თანხის მიმღებ კომპანიასთან. მე გაჩვენებთ დოკუმენტს, რომელიც აბათილებს თქვენს ნათქვამს, აბსოლუტურად საპირისპიროზე საუბრობთ. რატომ არ გინდათ დახედოთ? თუ კი რამე დოკუმენტი არსებობდა, დაცვის მხარეს ეს ყველაფერი შეეძლო რომ წარმოედგინა. და აწი აღარ მიიღებთ? ჩვენ მოვიპოვეთ არა მხოლოდ ივანიშვილის ბანკის მიერ ბაჩიაშვილისთვის დამტკიცებული სესხის დოკუმენტი, არამედ თანხის უკან დაბრუნების გრაფიკიც. სწორედ ამ დოკუმენტებით დგინდება, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა ბანკს 5 მილიონი დოლარი თავისი პროცენტით პირნათლად დაუბრუნა. გადაიხადა სატელეფონო საუბარში ივანიშვილის მიერ დასახელებული წამატებული თანხაც ნახევარ მილიონ დოლარზე მეტი. ფაქტს ნატო ხაინდრავა საკუთარ ჩვენებაშიც ადასტურებს. ივანიშვილს საერთოდ ჰქონდა ბიტკოინის და კრიპტოვალუტის თემის ზუსტად ისევე როგორც ნებისმიერი ახალი ინოვაციური პროექტის მიმართ მიუღებლობა. თუ მას რაღაც არ ესმის და კომფორტულად არ გრძნობს თავს, ნუ იმას არც განიხილავს საერთოდ პროექტად. ამიტომ ამ შემთხვევაში ცხადი არის ამ ჩანაწერში, რომ ივანიშვილი საერთოდ გაგებაში არ არის რა არის ბიტკოინი და არც მასში ინვესტირების სურვილს არ გამოხატავს. თუმცა ერთი კითხვა მან დამისვა ამ სატელეფონო საუბარში, რომ მეც რომ მომინდეს იგივე პირობებს თუ კი მომცემს კომპანია bitfury, რაც მე დაუდასტურებ, კი, თავისთავად მოგცემს. ბიძინა ივანიშვილი საკუთარ ჩვენებაში თავადვე აღიარებს, რომ ეჭვიანობა მისი ხასიათის განუყოფელი ნაწილია და ბაჩიაშვილისთვის ამის გამო ბოდიშის მოხდა ერთხელ უკვე მოუწია. შეთქმულების თეორიებში ჩაძირულ ოლიგარქს მაშინ დააჭერეს, რომ შვეიცარიულ ბანკთან საქმეები იმის გამო გაურთულდა, რომ ბაჩიაშვილი Credit Suisse-ის ადვოკატებთან იყო გარიგებული. საბოლოოდ გამოძიების დასრულების შემდეგ თავადვე აღიარა, რომ სიცრუეში იცხოვრა. ახლა ოლიგარქმა ახალი ეჭვები, ბრალდებებად აქცია და უსამართლო ქვეყანაში სამართალს იმ ადამიანებს აძებნინებს, ვისაც ცოტა ხნის წინ ყველაზე მეტად ენდობოდა. მე მიულოცავ ბიძინას ამ დაბადების დღეს და ყოფილიყოს ბოლო და უკანასკნელი მისთვის ეს დაბადების დღე. ბიძინა ივანიშვილის სამართალი რუსთაველის გამზირზე არ ვრცელდება. ასეა უკვე თითქმის სამი თვეა. მაშინ როცა გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ საჩივარს წერდა, ვერც კი წარმოიდგენდა, რომ მისი თანაინვესტირების ფონდის ორივე დირექტორი საპროტესტო აქციებზე მის წინააღმდეგ გამოსული ხალხის გვერდით დადგებოდა. თავისუფლება რეჟიმის წვერს! თავისუფლება! თავისუფლება დია ამაღლობენ! თავისუფლება! ერთი კი არა, 100 და 1000 საქმე ზემოდან რო დაამატონ, ჩემი პოზიცია არ იცვლება. არც ზეწოლა ჩემზე ვერ შეიცვლება ვერანაირად. მე ჩემ სიმართლეს ბოლომდე დავუდგები. მიუხედავად იმისა, 10 საქმეს გააკეთებს თუ ერთს.